Premier Ministry Sada Parliament is Tanj Domoris, Gagsam Nimartas, Hals Ormod Zemet, Yakimo Previous Artashers, Logistical Company Saramat Keneliazers, Potis Porchimo Mushawe Company, Biromlevitz Bazar, the Erti Monopolis to Recompanies Gacheni, Saphese Saubroben, Irtsmunepiandrom, a Monopoly Shedegat Samsa Horis Garishi Darchena, Exiata Samde Adamian Semukreva, Rogorchepes, the East Gate Group is Samuel Rosab just Hans Roneliaz Hadders, Mysis to Danigmeba, Akali Regulati Shemorebarom Lisha Sabamset, Mokmeta Conte. Terminalips, potis, porchisha, sulik, containerebis, mireba, aegrzalebat, rat matit mit automaturat gulis comes from telitus, exclusive rimimrebi, potis now sat gulis, plobeli, APM potis, terminali garteba. Sabojugapor me bis principi knema iset nairi. Romelits armuxem, sasholebus, twirtis, am terminalis garet gamutanis. Potsher is dahlo with ruats reset terminal, romelips concurrental regime share in Ertmaneta. Holo სამწუხაროდ იყენებს რა თავის მონოპოლიურ მდგომარეობას, დომინანტურ მდგომარეობას ბაზარზე ფოთის ნავსადგური, ის გეუბნება, ვიცით რა მე თქვენ ტერმინალებს აღარ მოემსახურები, მოემსახურები მხოლოდ შემსას და თქვენი ძულებით უნდა გაჩერდეს და მთელი ტვირთი ნაკადი უნდა მოექცეს ერთი მიმართულებით, რომელმაც უნდა მოიღოს ზემოგებები. 40-მდე კომპანიის წარმომადგენელი ირწმუნება, რომ საკანონმდებლო დონეზე რეგულაციების შემოღების გარდა ბაზრიდან მათი განდევნა პორტის მფლობელი კომპანიის მიერ დადგენილი ახალი ტარიფებითაც მოხდება, რადგან მომსახურების საერთო პაკეტი, რომლის შესყიდვაც მათ უწევთ იმაზე მეტ მომსახურებას და შესაბამისად დამატებით ხარჯს იწვევს, ვიდრე ბაზარზე დღეს უკვე მოქმედი ლოჯისტიკური კომპანიები საჭიროებენ. ბუნებრივ მონოპოლს არ აქვს უფლება რომ მან აწარმოოს სხვა ასე თქვა კიდე ბიზნესი და გამოიყენოს ბოროტად მისი ასე თქვა დომინირებული მდგომარეობა ბაზარზე. როდესაც ის ერთ ტარიფს გამოაქვეყნებს კომპლექსურ ტარიფს, შესაბამისად ამ ტარიფზე მიმული ვართ ხო ყველა. გამომდინარე აქედან ტარიფი თუ არ დაიშალა, იქ ვერ გაიგებთ მოგება სადებს. მოგება პრაქტიკულად ექნება ჩადებული ნავსადგურში, დანარჩენი პრაქტიკულად მოგება არ ექნება, შექმნის დემპინგს და პრაქტიკულად ბაზარზე დარჩება მხოლოდ ის. ბუნებრივი მონოპოლიის სარგებლობა რაში გამოიხატება? ის მას გამოაქვს ბაზარზე არაპორტის მომსახურება ცალკე ტარიფები, არამედ მთლიანად გაერთიანებული. მე მომგვემსახურებით არამარტო პორტის ან ნავმისადგომით, არამედ მთლიანად ჩემი ტერმინალითაც და ამათი გაყოფა არ შეიძლება ამსახურების. ერთი ტექნოლოგიური ციკლი მაქვს, ამასის. ეხლა მეორე მხრივ სახელმწიფომ რაში შეუძლია შეუწყოს ხელი? Ну ასეთი არგუმენტაციით, რომ ეს არის ერთი ფანჯრის პრინციპი, ცენტრალიზებულად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქვს თუ არა ფოტის პორტის მფლობელ კომპანიას უფლება იყოს პორტში შესული კონტეინერების ერთადერთი მიმღები? ამ კითხვით ბიზნესმენები მთავრობას მიმართავენ, მით უმეტეს ინფოზე, რომ ამით პრობლემა თავად იმ საზღვაო კომპანიებსაც ექნებათ, რომლებსაც საქართველოში ტვირთი შემოაქვთ. ლოჯისტიკური კომპანიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათთან კონტრაქტები გაფორმებული აქვთ სხვადასხვა უცხოურ კომპანიებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ერთმანეთის კონკურენტებია არიან და თუ კი ტვირთის მიღების უფლება მხოლოდ ერთს, პორტის მფლობელი კომპანიის ტერმინალს ექნება, უცხოური კომპანიები იძულებული გახდებიან მთელი ინფორმაცია დეკლარირების სახით სწორედ კონკურენტ კომპანიას მიაწოდონ. ეხლა სახელმწიფო ეუბნება, რითიც რა, თქვენ აღარ გაქვთ უფლება, თქვენ ამოირჩიოთ ესე თქვა თქვენი ნებით ტერმინალი, მოხვალთ უყოლე ერთად, ეს ხაზები ამ დოკუმენტს იმიტომ აწერენ ხელს, რომ ისინი განიხილავენ ამას როგორც მათ ბიზნესის ზემოქმედებას, ანუ აქ კომერციული საიდუმლოების დაცულობის პრინციპი სრულად იღვევა. ასე იგი, მთელი დოკუმენტაცია მათ კონკურენტის მაერსკის ხელში აღმოჩნდება. ანუ მაერსკი ამავე დროს არის საუკენო გადამზიდავი კონკურენტი. ანუ პორტის ფლობელი დღეს იგივეა საზღვაო გადამზიდავია. რამდენიმე საუკეანო საზღვაო ხაზი არის შემოსული საქართველოში. საკონტეინერო გადაზიდვების განხორციელება ხდება მათი პირადი ინფორმაციების გადამუშავება ამ ტერმინალში და ხდება ინტერესთან კონფლიქტი ამ საზღვაო ხაზებისა და სწორედ ამ ძირითადი ამ მაერსკის ტერმინალზე არსებული დამუშავების დროს. კომპანიები, რომლებიც ამ სფეროში უკვე ათეულობით წელია საქმიანობენ, აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ ერთი კომპანიის ლობირება დავოსის ეკონომიკური ფორუმის შემდეგ გააძლიერა, სადაც მათი ინფორმაციით კომპანია APM ტერმინალის წარმომადგენლებს საქართველოს პრემიერ მინისტრი შეხვდა. კომპანიები მთავრობას წლების განმავლობაში განხორციელებულ 100 მილიონობით ლარის ინვესტიციასაც ახსენებენ და არსებობის უფლებას ითხოვენ. ბინესთან სამინისტროში, რომელიც ბიზნესმენების თქმით რეგულაციების შემოღების ინიციატორია, დღეს კომენტარს არასამუშაო დღის მიზეზით არ აკეთებენ, თუმცა ამბობენ, რომ ყველა შენიშნოს თუ მოთხოვნას მათ დეტალურად გაცნობის შემდეგ უპასუხებენ. ბიზნესმენები კი დახმარების მოლოდინში არიან.